მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს 25 დეკემბერს ქრისტიანების ნაწილი ქრისტეს შობის დღესასწაულს აღნიშნავს. წესისამებრ ამ კონფესიებს შუაღამის მსახურება უნდა ჰქონოდათ წუხელ, თუმცა მათ უარი თქვეს მთავრობის მიერ შეთავაზებული საშვების სისტემაზე წირვაზე დასასწრებად და მსახურებებიც 21 საათამდე კომენდანტის საათის დაწყებამდე აღევლინა ზოგ ეკლესიაში. ზოგაგი მხოლოდ მრევლის წევრების გარეშე მოხდა წირვის აღევლინა. ამ ყველაფერს წინ ისერთოდა, რომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვებიდან გამონაკლისი სახელმწიფო მხოლოდ მართმადიდებელი ეკლესიის მიერ შობის დღესასწაულის აღსანიშნავად დაუშვა და ხვდები თუ არა სახელმწიფოს მხრიდან რელიგიური უმცირესობების მიმართ დისკრიმინაციულ მიდგომებს, ილახება თუ არა ამ თემების უფლებები. ამის შესახებ ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში. გადაცემის სტუმარია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის გამგეობის წევრი მაკო ყავთაძე. მოგესალმები მაკო, მადლობა რომ გვერთობით გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივულოცავ შობას იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს აღნიშნავენ ამ დღესასწაულს. მეც გიერთდები მილოცვაში, მეც ვულოცავ. გადავიდეთ საუბარზე. რამდენიმე დღის წინ ჩვენ წავიკითხეთ თქვენი ორგანიზაციის მიერ გავრცელებული განცხადება, სადაც ხელისუფლების ასე დამოკიდებულებას უკიდურესად საგანგაშო და შემაშფოთებლად აფასებთ. რასთან გვაქვს საქმე? ეს არის აშკარა დისკრიმინაცია, თანასწორ უფლებიანობის პრინციპის დარღვევა თუ რას შევეჩეხეთ? Ახლა უფრო ზოგად კონტექსტზე ვისაუბრებ და მე ვიტყვი უშუალოდ შობის აღნიშნოსთან დაკავშირებით. პრობლემა საქმე გვაქვს რაღაც სისტემურ პრობლემასთან, სახელმწიფოს რელიგიური პოლიტიკის პრობლემურ ხასიათთან. Და ეს არ არის ახალი, ეს არის წლების განმავლობაში მოყოლებული პრობლემები. Убралот ყოველთვის კრიზისულ სიტუაციაში უფრო კარგად ჩნდება ხოლმე, არამხოლოდ რელიგიის სფეროში, არამედ ზოგადად, ხო, რაღაც პრობლემური საკითხები უფრო ღიად წამოიწევს ხოლმე და წლევანდელი წელიც არისო გამონაკლისი, აი პანდემიის ფონზე ბევრად უფრო მწვავედ გამოჩნდა გარკვეული საკითხები, იგივე სიძულვილის. წლევანდელი წელი უფრო გამონაკლისი იყო, ამ შემთხვევაში უფრო კარგად დავინახეთ ალბათ, ეს იყო ზუსტად ამ. დავინახეთ, ხო, აი ზუსტად აი ამ ერთ წელში უფრო მეტის დანახვა შევძელით, თორე ახალი არაფერი არ მომხდარა, ეს ყველაფერი იყო, ეს პოლიტიკა არსებობდა. აი დავიწყოთ მაგალითად გაზაფხულის მოვლენებიდან, როდესაც პანდემია დაიწყო საქართველოშიც და როდესაც სახელმწიფომ შეზღუდვები დააწესა. სახელმწიფოს არაფერი უთქვამს, როგორ უნდა ემოქმედათ რელიგიურ ორგანიზაციებს, ხო, არ ყოფილა არც ერთი რეკომენდაციაც კი რელიგიურ საქმიანობასთან დაკავშირებით. ჩვენ ნახეთ სხვა ქვეყნების გამოცდილება და ყველა რეკომენდაციაში ან რაღაც რეგულაციები, რომლებიც დააწესა სახელმწიფოებმა, ყოველთვის იყო ყურადღება გამახვილებული რელიგიურ საქმიანობასთან დაკავშირებით. და რატომ? იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა, ძალიან სენსიტიურია და თვითონ უფლება რწმენისა და რელიგიის თავისუფლება არის ძალიან ფუნდამენტური და მნიშვნელოვანი. ჩვენ სახელმწიფოს ამაზე ყურადღება საერთოდ არ გაუმახვილებია. ხელისუფლებამ არჩია მართმადიდებელ ეკლესიასთან მოლაპარაკებები, ან არ ვიცი რა შეიძლება დაერქვას იმას, რაც თქვა გაზაფხულზე ვიხილეთ ჩვენ ურთიერთობა სახელმწიფოსი და ეკლესიის, ხო, ეს იყო გასული კანონმდებლობის კონსტიტუციის ფარგლებიდან, ხო, თითქოს რაღაც შეზღუდვები არსებობდა, მაგრამ არ არსებობდა ეკლესიისთვის. ხშირად ეკლესია თვითონ აცხადებდა რაღაც დაუმორჩილებლობას ან რაღაც გადაწყვეტილებებს ისე იღებდა, რომ ის სახელმწიფო ინსტიტუტებზე უფრო მაღლა დგებოდა. და აქ პრობლემური იყო სახელმწიფოს შესაძლებლობას აძლევდა. მე ყოველთვის ვამბობ, რომ რელიგიის და რწმენის თავისუფლებაში ხისტი ჩარევა დაუშვებელია და თუ კი შეზღუდვები დაწესდებოდა რელიგიურ საქმიანობაზე, ეს ძალიან ფრთხილად უნდა მომხდარიყო და უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად პროპორციული ის ზომები, რასაც მიიღებდა სახელმწიფო. მაგრამ ჩვენ ვერ მივედით იქამდე, რომ აი სხვა სახელმწიფოებში ამაზე მსჯელობენ, რომ რამდენად პროპორციული იყო ჩარევა შეზღუდვა, აი სხვაგან ამაზე მსჯელობენ. ჩვენ იმაზე ვსჯელობთ, რომ ერთს აქვს უფლებები და სხვებს არ აქვს. ან იქ ვერ მივედით, რომ იმაზე ვისაუბროთ, იყო თუ არა რელიგიის თავისუფლებას ჩარევა პროპორციული. ჩვენ ვლაპარაკობთ აქ რაღაც თანასწორობაზე, ერთი პრივილეგირებულები და დანარჩენები დისკრიმინირებული სახელმწიფოს მხრიდან. ამ მოლაპარაკებების ფონზე მთელი ეს სამი თვის განმავლობაში გაზაფხულზე
სახელმწიფო არ დალაპარაკებია სხვა რელიგიური გაერთიანებების წარმომადგენლებს. ბოდიში გაწყვეტინებ, თუმცა ისინი ამბობენ ბოლო დროსაც გიორგი კახარიამ პრემიერმა განაცხადა, რომ აი ეს შეზღუდვები დაწეს და სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფებთან მოლაპარაკებების შემდეგ. საინტერესოა, ჰქონდა თუ არა რაიმე საუბარი რომელიმე კონფესიასთან? იმიტომ რომ მახსოვს კათოლიკე ეკლესიის ეპისკოპოსმა დაწერა ესეთი წერილი, იქნებ გეკითხათ ჩვენთვისაც, იქნებ ყოფილიყავით ჩართულები ამ ყველაფერში ჩვენცო? ხო, ნამდვილად არ ქონიათ. მთავრობამ ანგარიშიც გამოაქვეყნა კორონავირუსთან ბრძოლის შედეგების შესახებ ზოგადი ანგარიში და იქ წერია ასეთი რამ, რომ ამ საკოორდინაციო საბჭოს ფარგლებში ისინი ხვდებოდნენ მათ შორის რელიგიური გაერთიანებების და უმცირესობების წარმომადგენლებს. ჩვენ მივწერეთ მთავრობას და დავუსვით კითხვა, ვინ და როდის მიიწვიეს ამ შეხვედრებს და აღმოჩნდა, რომ არავინაც არ მიუწვევიათ, ანუ არ ეწერა სიმართლე ამ ანგარიში. მეორე არის, რომ მაგალითად მთავრობას ყავს სპეციალური უწყება აქვს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო, რომელსაც შეეძლო, რომ ეს ურთიერთობა ქონოდა და ჩვენ ვერც სააგენტოსგან მივიღეთ პასუხი, რა ფორმით ქონდა ურთიერთობა რელიგიურ გაერთიანებებთან. რაღაც შეხვედრა როგორც ასეთი არ გამართულა, შეიძლება ქონდა ცალკეული სატელეფონო საუბრები ამა თუ იმ რელიგიურ გაერთიანებასთან, მაგრამ მე დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ ვერავინ ვერ მიიღო პასუხი რა უფლებები ჰქონდათ და როგორ შეიძლებოდა მათ ემოქმედათ. განსაკუთრებით ეს კითხვა აქტუალური გახდა ჯერ მანამდეც უმრავლესობამ საკუთარი ნებით შეცვალა მსახურების ფორმები. ან შეცვალა, ან საერთოდ შეაჩერა შეკრებები. მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო უნდა ისარგებლოს ამით, და რადგან ისინი ვთქვათ, მოქალაქეებზე ზრუნავენ, ასეთი პასუხისგებლობა აქვთ მოქალაქეობრივი, რომ ამით ისარგებლო და ხმა არ გასცე ამ ადამიანებს. რეალურად ასე მოხდა. მაგრამ განსაკუთრებით კითხვები მათ გაუჩნდათ, როდესაც დასრულდა საგანგებო მდგომარეობა, მაისი იყო თუ არ ვცდები, და უკვე ღიად ვსვამდნენ რელიგიური გაერთიანებების კითხვებს, რისი უფლება გვაქვს ახლა? შეგვიძლია თუ არა მსახურების ავლება? ანუ ის კი არა, რომ ითხოვდნენ რამეს რაღაც მასობრივ შეკრებებს და უბრალოდ კითხვა სვამდნენ, ვთქვათ, რისი უფლება გვაქვს, და ვერ მიიღეს ვერც ერთი პასუხი. ეს კითხვა პრემიერ-მინისტრს პარლამენტში გამოსვლის დროსაც საჯაროდ დაუსვა ერთ-ერთმა დეპუტატმა და იქაც არ გაეცა ამ კითხვას პასუხი. ან სრული იგნორი რელიგიური, არადომინანტური რელიგიური ჯგუფების მიმართ. ეს რას ნიშნავს? ჩვენ გაზაფხულზე ფიქრობდით, რომ ეს ნიშნავდა, თუ კი სახელმწიფო იტყოდა, რომ აი ასეთი რეგულაციები მოქმედებს და ასე უნდა იმოქმედოთ, რომ ის ვერ იტყოდა, ეხლა თქვენთვის ასე მოქმედებს და მართლმადიდებელი ეკლესიისთვის ისე მოქმედებს, ხო? და ამიტომ ერიდებოდა საჯაროდ ამის განცხადებას, იმიტომ რომ ეკლესია ასე არ მოქმედებდა და არ იმოქმედებდა, იცოდა სახელმწიფომ, და ამიტომ საჯაროდ ვერ ამბობდა, თქვა, რა ჩარჩოებში და რა ფორმებით უნდა ყოფილიყო. ქრისტე ჩარევის წინააღმდეგი ვარო, ანუ ეს იყო მიზეზი, რომ არ ერეოდა ხისტად, თქვათ, მართლმადიდებელი ეკლესიის საქმიანობაში ხელს არ უშლიდა, რადგანაც მათმა გადაწყვეტეს, რომ რაღაცა ეს რეგულაციები ბოლომდე არ უნდა გაეტარებინა, თქვათ, თავიანთ. იცით რა არის? ანუ რელიგიის თავისუფლება შეიძლება შეიძლება სახელმწიფოს მხრიდან რამდენიმე საფუძვლით. ეს არის საზოგადოებრივი უსაფრთხოება, ეს არის ხვების უფლებების დაცვა, ეს არის ჯანმრთელობის დაცვა, ხვების ჯანმრთელობის დაცვა. აი ზუსტად ეს ლეგიტიმური მიზანი ჯანმრთელობის დაცვა ნამდვილად არსებობდა, ანუ ფაქტი, რომ რელიგიის თავისუფლება შესაძლოა შეზღუდულიყო ხვების ჯანმრთელობის დაცვის მიზნით. მაგრამ რატომ ამბობ რომ პროპორციული, ეს ძალიან ფრთხილად უნდა გაკეთდეს და ამას სპეციალური თავისი ტესტი აქვს, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ყველა ჩარევა უფლებაში, ხო? ეს ყველა უფლებას ეხება და განსაკუთრებულად ეხება რელიგიის რწმენისა და რელიგიის თავისუფლებას. მაგრამ როგორ ვთქვი, ჩვენ აქამდეც ვერ მივედით, რომ ამაზე გვემსჯელა რა იქნებოდა პროპორციული, იმიტომ რომ დეკლარირებულად სახელმწიფოს არანაირი შეზღუდვა არ გამოუცხადებია რელიგიის თავისუფლებაში ჩარევის. და მეორე რაც პრობლემურია, თითქოს განმარტავდა, რომ საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში იზღუდებოდა შეკრება, აი სამ ადამიანზე მეტი რო არ შეიძლებოდა, რაც დაუშვებელია ჩვენი კონსტიტუციით, იმიტომ რომ კონსტიტუციით ვერ შეიზღუდება რელიგიის თავისუფლება, იმითი, რა ქვია, საგანგებო მდგომარეობით არ შეიძლება შეიზღუდოს რელიგიის თავისუფლება, და რელიგიური მსახურება რელიგიის თავისუფლების ნაწილია. ამიტომ თუკი სახელმწიფო ამას ასე განმარტავდა, რომ სამი ადამიანის შეკრება საგანგებო
მდგომარეობიდან გამომდინარე იყო ეს შეზღუდვა, მაშინ ესეც არასწორი იყო, იმიტომ რომ ამას კონსტიტუცია არ უშვებს. მაგრამ მაშინ ემოქმედა ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონით, რომელიც კრძალავს თქვათ ისეთ საქმიანობას, რომელიც გადამდები რაღაც დაავადების გავრცელებას უწყობს ხელს. მაგრამ ხშირად დამბობენ ხოლმე, რომ როცა პანდემიაზე ვიწყებთ საუბარს და რაღაცა შეცდომა დაუშვა, ხო? არც მთავრობამის პატარა შეცდომა თუ დიდი, ამბობენ, რომ ეს იყო გამოუცდელობის პანდემია პირველია ჩვენთან. შესაძლებელია ეს ყოფილიყო, თქვათ, გამოუცდელობის პრობლემა გამო. ანუ შეიძლება მათ არ ქონდათ კონფესიებთან მოლაპარაკება, მაგრამ თუ ქონდათ, თქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, იგივე თქვენთან, ვინც ცოტა გამოცდილი იყო, ვინც ფიქრობდა ამ ადამიანებზე? არანაირი ყოველ შემთხვევაში ჩვენთანაც არ ყოფილა სახალხო დამცველის მოდიმებათ აკეთებდა მაგალითად განცხადების თუ არასამთავრობოებთან არისო აი სახალხო დამცველი ამ პრობლემებზე საუბრობდა და გამოდის რომ არ სახალხო დამცველთან არისო ასეთი საუბარი და ვერც გამოუცდელობას ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ეს პოლიტიკა არსებობს განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს საქმიანობაში მის დამოკიდებულებაში რელიგიურ უმცირესობებთან რომ ეს უწება დაცლილი არის ადამიანის უფლებებისგან რელიგიის თავისუფლების თანასწორუფლებიანობის დაცვისგან და ის პირიქით არის უცდილობს რომ ჩაერიოს არადომინანტური რელიგიური ჯგუფების ავტონომიაში და ანუ უფლებებისგან არის ძალიან დისტანცირებული და რაღაც სახელმწიფო უსაფრთხოების პერსპექტივიდან უსაფრთხოების სამსახურების პერსპექტივიდან უყურებს რელიგიურ ჯგუფებს რაც ძალიან ასეთი შესამჩნევი არ არის, იმიტომ რომ მის წარმომადგენლებს შეიძლება არიან სხვადასხვა დღესასწაულებზე უმცირესობებთან და გამოდიან სიტყვით მაგალითად წუხელებს ნახეთ ხო ჩვენ. მაშინ დავასახელოთ ერთი შემთხვევა, როდესაც მათ უფლებებზე, პრობლემაზე უსაუბრიათ. დღესასწაულის მილოცვა არ არის რაღაც ფასადური დღესასწაულებზე სიარული და მილოცვა, მხოლოდ ეს არ არის რელიგიის თავისუფლების და თანასწორობისთვის საქმიანობა. თქვენ ვერ მოიყვანთ ვერც ერთ მაგალითს, როდესაც კონსტიტუციაში, როდესაც 2017 წელს ძალიან საგანგაშო რამე ჩაწერეს, რომ რელიგიის თავისუფლება სახელმწიფო უსაფრთხოების საფუძვლით შეიძლება შეიზღუდოს. ერთი განცხადება არ გაუკეთებია რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს პირიქით. მუშაობდა რელიგიურ ჯგუფებთან, რომ ამის წინააღმდეგი არ წასულიყვნენ. ვერ ნახავთ რელიგიური დანაშაულების, რელიგიური მოტივით ჩადენილი დანაშაულების გამოძიების პრობლემაზე საუბროს, როდესმე გინახავთ რესტიტუციის პრობლემაზე საბჭოთა დროს ჩამორთმეული ქონების დაბრუნებაზე რამე ეთქვას, ანუ ემუშაოს. ხო, ის გადაცემაზე საუბრობენ ხოლმე ხშირად აი ამ 4 კონფესიისთვის. ხო, ეს ნაწილი, ეს გარკვეულწილად კარგი არის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მარტო მართლმადიდებელი ეკლესია იღებდა ამ დაფინანსებას სახელმწიფოსგან, ახლა იმის ფონზე ეს ძალიან მიზერული თანხა, მაგრამ აქაც პრობლემურია შინაარსი. და არქვეს კომპენსაცია საბჭოთა დროს მიყენებული ზიანის და რეალურად სააგენტო განუსაზღვრავს ამ ხალხს რაში დახარჯონ ფული, ანუ კომპენსაციას თუ მაძლევ რაღაც ზიანისთვის. ამაზე საუბრობს ხათაშორის ეს 4 კომპენსაცია. მე რატო დაუდგინეს ამ 4-ს მხოლოდ და თქვათ სხვა რატო არ გაითვალისწინეს სხვები, მაგალითად ევანგელურ ლუთერული ეკლესია, 50-იანული ეკლესია და ასე შემდეგ. ანუ ხო არ შექმნა სააგენტომ პირიქით ამ დაფინანსებით ამ ორგანიზაციებს ზე რაღაც კონტროლის და განხორციელების ბერკეტი, ანუ ეს პრობლემა გაჩნდა. ანუ ვამბობ, რომ ერთი მხრივ კარგია, რომ უფრო მრავალფეროვანი გახდა თქვა ეს სახელმწიფოს დახმარების საკითხი, მაგრამ ამასაც ვიტყვი, რომ ზოგადად არ ვემხრობის არანაირ სახელმწიფო დაფინანსებას რელიგიური ჯგუფების. მაგრამ ხედავთ, რომ 2014 წლიდან მოყოლებული ვერ შეცვალა ეს პრაქტიკა, არ დამატებია ამ 4 ჯგუფს არც ერთი სხვა სხვა რელიგიური ორგანიზაცია და ასე შემდეგ. თქვათ, აი ამ გაზაფხულიდან მოყოლებული, ხო ძალიან საგანგაშო იყო პრემიერმა რაც განაცხადა, მაშინ აღდგომასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მართლმადიდებლური სახელმწიფო ვართ. აი ამან ამ რაღაც ამ სიტყვაში ყველაზე კარგად გამოიხატა ზუსტად აი რასთან გქონდა საქმე. ერთი რომ საერთოდ ვერიაზრებს სახელმწიფო ხელისუფლება, რომ ჩვენ სეკულარული სახელმწიფო ვართ, ანუ ვერ ხვდები არიცის თუ არ უნდა რომ ასე იყოს. აი ამ სიტყვებით ძალიან კარგად გამოჩნდა ზუსტად ის რაც ხდებოდა იმ პერიოდში ეკლესიასთან მიმართებით, ხო ნახეთ რომ დამატებით კიდე საჩუქარიც გაუკეთა სახელმწიფომ და ტყეები აჩუქა ეკლესია ზუსტად იმ დროს ამ პერიოდში, როცა პარლამენტი საერთოდ არ იკრიბებოდა მხოლოდ ჯანდაცვის და საგანგებო მდგომარეობის საკითხებზე იკრიბებოდა პარლამენტი და ერთადერთი კანონი რაც განიხილა იყო ტყის კოდექსი და ქონების კანონი, რომელთაც საპატრიარქოს უნდა მიეღო ტყეები. მერე მოვიდა წინასაარჩევნო პერიოდიც და ნახე თუ კიდე ეს ურთიერთობები სახელმწიფოს და ეკლესიის და აი შობის პერიოდი ჯერ მანამდე ეს პრემიერის განცხადება და მერე უკვე ვიცე-პრემიერის ძალიან
ძალიან სახიფათო განცხადება, როდესაც ის პირდაპირ ღიად ამბობს. უკვე განსხვავება თქვა წინაწლებისგან შედარებით არის ეს, რომ თუ კი აქამდე ეს დისკრიმინაციული დამოკიდებულება იყო გარკვეულწილად შეფარული სხვადასხვა მიზეზით, აი მაგალითად ბათუმში რომ მეჩეთს ვერ აშენებინებენ, იქ ხო რაღაც მიზეზს იგონებენ მაგალითად, რომ ტრანსპორტი ვერ იმოძრავებს და ასე შემდეგ. აი ხო უკვე პირდაპირ უთხრეს რელიგიურ გაერთიანებებს, რომ რადგან უმცირესობა ხართ, არ აქვთ უფლებები. ანუ უმრავლესობისთვის არის ვუშვებთ ჩვენ მათი რელიგიის თავისუფლებით სარგებლობას და უმცირესობებისთვის არა. ეს ძალიან პრობლემურია. ჯერ იმასაც ვერიაზრებს სახელმწიფო, რომ უფლებები, ადამიანის უფლებები, მათ შორის რელიგიის თავისუფლება, ეს არ არის ინსტიტუტების და ორგანიზაციების უფლებები, ეს ადამიანის უფლებები არის. და ამიტომ უმრავლესობა უმცირესობის პერსპექტივიდან საუბარი, ეს ძალიან საგანკაშოა. შემდეგ მე ახსენა იგივე ვიცე-პრემიერმა, რომ ჩვენ არავის უფლებას არ ზღუდავთო და შეგიძლიათ საფრთა სისტემით ისარგებლოთ, ისევე როგორც ადგომის დღეებში. საფრთა სისტემაზე მინდა რომ მკითხოთ, რამდენად ლეგიტიმური ხო მოთხოვნა მოგვეწოდეთ სიები? ხოთა შორის აი ეს მოთხოვნა ცოტა უფრო მოგვიანებით ჰქონდა მთავრობას, მანამდე პირველ განცხადებაში არავის არ უთქვა საფრთა სისტემაზე არაფერი, უბრალოდ ითქვა რომ მხოლოდ 31 დეკემბერს და 6 იანვარს იქნებოდა ესე თავისუფალი. აი მეორე დღეს დააზუსტეს სამ საშვებით, იგივე ვიცე-პრემიერმა განმარტა მაიაც კიტიშვილმა. ეს ძალიან საგანგაშოა, ჩვეულებრივი საბჭოთა კავშირია. და ანუ პრინციპში ეს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს შეიცავს მაკო აი ეს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მისი სახელი ჩინაარსით საქმიანობა ზუსტად ასეთი უწება მოქმედებდა საბჭოთა პერიოდში და რა რასაკეთებდა, ანუ რაღაც ერეოდა და აკონტროლებდა იქ რელიგიურ საქმიანობას რელიგიური ჯგუფების. საფრთხეებს შეიცავს იმას, რომ ვერც დემოკრატიულ სახელმწიფოში ვერ ნახავთ, რომ სახელმწიფო მრევლის ადამიანების კონკრეტული რელიგიური ჯგუფის წევრების სიებს ადგენდეს. ესეც შეიძლება ხდებოდეს რუსეთში მაგალითად და ვერ ნახავთ ამას რაღაც დემოკრატიულ სახელმწიფოებში, ხო? რა თქვია, სიები შევადგინო მრევლის სასულიერო პირების, რაში შეიძლება მათი პირადი მონაცემები. ან კანონშიც რო ჩაეხედათ პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონში, რელიგიასთან დაკავშირებული ინფორმაციის განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემებია და მისი დამუშავება და ასე მოპოვება არ შეიძლება. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მე მაიძულებს სახელმწიფო, რომ გავამჟღავნო ჩემი მწამსი, ჩემი რწმენა. თუ კი მინდა, რომ მე ვისარგებლო რელიგიის თავისუფლებით, მონაწილეობა მივიღო რაღაც რელიგიურ მსახურებაში და ვესტროშობის დღესასწაულს, მე ამისთვის მაიძულებს სახელმწიფო, რომ მას გავუმჟღავნო ჩემი რელიგიური კუთვნილება. ანუ იძულება არის ეს ადამიანების, რომ გაამჟღავნონ საკუთარი რელიგიური კუთვნილება. მე ეს მონაცემები რომ აიღო ეს საშვი, უნდა გადასცე რა თქმა უნდა პირადი მონაცემებს, რაოდენობა ხო არ მოუთხოვიათ საშვისთვის, მჭირდება სახელი, გვარი, პირადი ნომერი და ასე შემდეგ, ხო? ეს ძალიან ბოროტად შეიძლება იყოს გამოყენებული, არ ვიცი რა მიზნებისთვის, მაგრამ თუნდაც ადამიანების კონტროლის დასაშინებლად და ასე შემდეგ. ამიტომ არც უნდა გაებედა სახელმწიფოს, რომ ასეთი მოთხოვნა დაეყენებინა და მეორეც თვითონ რელიგიური ჯგუფებიც, აი ზუსტად მეუფე ჯუზეპემ განაცხადა, რომ წარმოიდგინეთ, რომ ხა მე რო ვურეკავ ადამიანებს და ვეუბნები პირადი მონაცემები, მომეცი, მოდიხარ თუ არა შობაზე, ხო? ან თვითონ რელიგიური ორგანიზაციის მხრიდანაც ეს იქნებოდა დარღვევა და არასწორი საქციელი, რომ თვითონ შეეგროვებინა ჯერ ეს პირადი მონაცემები საკუთარი წევრების და მეერე მითუმეტეს სახელმწიფოსთვის გადაეცა ეს სიები და პირადი მონაცემები. მაგრამ აი განსხვავება რაც დავინახეთ თითქოს აი გაზაფხულის მოვლენებში რო ვთქვით, რომ თითქოს ვერ ბედავდა სახელმწიფო საჯაროდ ესაუბრამ რელიგიურ საკითხებზე, იმიტომ რომ მას თანასწორობის პოლიტიკა, ის თანასწორ პოლიტიკას არ ატარებდა მართლმადიდებელი ეკლესიის და სხვების მიმართ, ამიტომ ვერაფერს ვერ ამბობდა რელიგიურ საქმიანობაზე. აი რატო ვამბობთ, რომ საგანკაშო გახდა? პირდაპირ თქვა უკვე, ანუ უკვე აღარ ერიდება, ყველა აღარ ჭირდება რაღაცების შენიღმა და შეფარვა და პირდაპირ ამბობს, რომ ამათ აქვთ უფლებები და ამათ არ აქვთ უფლებები, მე ვცნობ უმრავლესობას და ჩაგრავ უმცირესობას. ეს ძალიან საგანგაშო სიგნალია და გონია, რომ აი ის წინაპირობები, რაც წლების განმავლობაში იყო მაგალითად შარშანწინ ინტენსიური მცდელობა და ამ სააგენტოსი და პარლამენტისაც, რომ მიიღოთ რელიგიის შესახებ სპეციალური კანონი და სხვადასხვა რაღაცა მავნე,
რაღაცა სურვილები, მაგალითად შეეზღუდათ გამოხატვის და სიტყვის თავისუფლება, იქ რაღაც რელიგიურ გრძნობებზე არაერთი კანონ პროექტი მოამზადეს და ასე შემდეგ. აი ზუსტად ეს რისკები, ეს ხო არსად არ წავიდოდა ეს სურვილები სახელმწიფოსი, რომ როგორ შეზღუდოს არადომინანტური რელიგიური ჯგუფები. და როდესაც ის უკვე ღია დეკლარირებულად გადავიდა აი ასე დისკრიმინაციულ განცხადებებს და ქმედებებზე, ანუ ეს ხო მარტო განცხადება არ იყო, შეასრულა კიდევაც, ხო, ამ ხალხს აუკრძალა შობის დღესასწაულზე მისვლა, ხო? ამიტომ ვამბობთ, რომ უკვე ძალიან საგანგაშო ხასიათს იძენს და ეს შეიძლება ბევრად უფრო მძიმე ფორმებში გადავიდეს, ბევრად უფრო რეპრესიული გახდეს ეს პოლიტიკა და ამიტომ აუცილებლად დროულად არის გარკვეული ზომები მისაღები. მაგრამ ძალიან ხშირად მიჩნდება ხოლმე კითხვა, რა ეს არის შიში მთავრობის მხრიდან ამ რელიგიური უმცირესობების მიმართ, თუ რატომ სჭირდებათ კონტროლი ამ მცირე რელიგიური ჯგუფებისა? ანუ რას ერჩიან ამ თემებს? ძალიან ხშირად მიჩნდება ხოლმე აი ეს კითხვა და ვერ ვუპასუხობ, რატომ? ხო, პირველი ეს არის ალბათ ეს რაღაცა რწმენის საკითხები, არ მგონია რომ იყოს რაღაც პირადი რწმენის. ეს არის ეკლესიასთან რაღაცა პოპულისტური, მათი პოლიტიკური გარიგებები და მათი საჭიროებებზე მორგებული ურთიერთობები, რომ მას ჭირდება გავლენიანი და ეკლესია, სამართლმადებელი ეკლესიის საპატრიარქო არის გავლენიანი, რომ მას ჭირდება ასეთი გავლენიანი ინსტიტუტის მხარდაჭერა და ალბათ ეს სხვების მიმართ დამოკიდებულებაც არის ამის დემონსტრირება, რომ მე მხოლოდ შენ გაღიარებ, შენ ხარ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ალბათ ერთი არის ყოფისთვის დომინანტი ეკლესია. ალბათ ერთი არის ამისი დემონსტრირება, იმიტომ რომ მაგალითად რატო არ უბრუნებს ისტორიულ ქონებას, ხო, მაგალითად 1960 ციკლო ეკლესიას, კათოლიკე ეკლესიას, ლუთერულ ეკლესიას და სხვა, იმიტომ რომ ბევრი მათგანზე პრეტენზია მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს. პრეტენზია კი არა აქვს და ბევრი მათგანი უკვე მიტაცებულიც აქვს, მისაკუთრებული, მაგალითად 7 კათოლიკური ტაძარი, ხო? ამიტომ ერთი ეს შეიძლება იყოს. მეორე უსაფრთხოების პერსპექტივიდან ლაპარაკი რელიგიაზე, ეს განსაკუთრებით მუსლიმების შემთხვევაში ჩანს ძალიან კარგად და ეს არის ძალიან ძალიან არასწორი პოლიტიკა. ანუ არაფერ არ შეიძლება რელიგიის თავისუფლებას ამ უფლებას უსაფრთხოების ჭრილში განიხილავდე. ცალკე აღებული უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ირიქით ასეთი ქმედებებით ქმნი უსაფრთხოების რისკებს და არა იცავ უსაფრთხოებას, ხო? ამიტომ უსაფრთხოებას და რელიგიის თავისუფლებას პირიქით შენ ერთდროულად უნდა უზრუნველყო როგორც სახელმწიფომ და ისინი რაღაც დაპირისპირებულ ფაქტორებად არ უნდა წარმოაჩინო. არ ვიცი რა არის მიზეზი, ალბათ ერთი არის, მაგრამ ეს არის ძალიან არასწორი და თუ რაღაცა მიზანი აქვს, ნამდვილად ის მიზანი ვერ მიიღწევა ამ ყველაფრით. პირიქით, ბევრად უფრო დაძაბულ სიტუაციას ქმნის. და რაში ჭირდება, არ ვიცი, ძალიან პრობლემურია რაში ჭირდება. მაგალითად, ეს ხო შეიძლება იყოს კონფლიქტების წარმოქმნის საფუძველი, დაპირისპირება სხვადასხვა ჯგუფებს შორის. ასეთი დაპირისპირებები, წესით სახელმწიფოს არ უნდა უნდოდეს, შეიძლება ეს რაღაცა გარე ფაქტორებიც იყოს ამის განპირობებელი, მაგალითად ჩვენს მიმართ ტრულად განწყობილ სახელმწიფოებს უნდათ ხოლმე ზუსტად ასეთი დაპირისპირების კერების შექმნა და შეუქმნიათ არაერთი საქართველოში. არ ვიცი, შეიძლება ამ ინტერესებს ემსახურება ეს ყველაფერი. მაგრამ ფაქტია, რომ ეს რიტორიკაც და საქმიანობაც ბოლო წლებში შეიცვალა, ალბათ უსაფრთხოების კუთხით ყოველთვის იყო ხოლმე მუშაობა, მაგრამ ეს არ იყო პირდაპირ უწყებას არქმნიდნენ და არ არქმევდნენ რელიგიის საკითხებზე მომუშავე უწყებას, რომელიც რაღაც უსაფრთხოების სამსახური იქნებოდა, ხო? ასეთი რამე ნონსენსია უბრალოდ, ასეთი რამე არ მომხდარა. და არც პირდაპირ კონსტიტუციაში არ წერდნენ, რომ რელიგიის თავისუფლება სახელმწიფო უსაფრთხოებით უნდა შეზღუდოთ, ან იგივე ამ სააგენტოს პირველი დოკუმენტი რაც შექმნა იყო სახელმწიფოს რელიგიური პოლიტიკა და რა თქვა ამ დოკუმენტში, რომ რელიგიური უმცირესობები, ხო, ანუ ეს ჩვენ ხო არ მოვიგონათ, მათ დაწერეს ოფიციალურ დოკუმენტში რელიგიურ უმცირესობებს და განსაკუთრებით საზღვრის პირას მცხოვრებ
რელიგიურ უმცირესობებს. აქ იგულისხმებიან აჭარელი მუსლიმები, მუსლიმები ქვემო ქართლში, სომხები და ასე შემდეგ. ისინი აღიქმებიან პოტენციურ საფრთხეს სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის. ან პირდაპირ დაწერეს სახელმწიფოს რელიგიური პოლიტიკის დოკუმენტში. ანუ ეს ხო ჩვენ არ გასაგებია ალბათ რატომაც. ხო. მაგრამ აი ეს არ ვიცი, ძალიან კარგი კითხვა არის თქვენ დასვით, რეალური მიზანი რა არის იმ მიღწევა უნდათ. ეს ნამდვილად არ არის თქვა საზოგადოებებისთვის რაღაც სიკეთის მომტანი და რაღაც ნამდვილად უსაფრთხოებაზე მორგებული დამოკიდებულება. პირიქით, ეს არის კონფლიქტების წარმოქმნის და დაძაბულობის წარმოქმნის საფუძველი. ამიტომ არ ვიცი, შეიძლება მიზეზები სხვადასხვა ქონდეს სახელმწიფოს. კი ბატონო, ბოლოსკენ რომ წავიდეთ, არ ვიცი, შეიძლება თუ არა ამ სიტუაციაში თქვა გამოსავალზე ვისაუბროთ, რა შეიძლება რომ გაკეთდეს ამაზე რომ ვისაუბროთ. ყოველ შემთხვევაში თუ გაქვთ, არ ვიცი, რაღაცა წარმოდგენა, როგორ შეიძლება დარეგულირდეს სიტუაცია, ეს თანასწორუფლებიანობა, ცოტა მაინც რომ მივუახლოვდეთ. ხო, ისე თუ სახელმწიფოს ნება არ შეიცვლება, მე არ მგონია რომ ეს ცვლილებები მოხდეს, მაგრამ ამის პარალელურად უფრო მეტი აქტიურობა არის ყოველს მხრიდან აუცილებელი. პირველ რიგში იმის გააზრება, რომ რატომ არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი რწმენისა და რელიგიის თავისუფლება, რომ ეს არის ინდიკატორი ქვეყნის განვითარების. თუ შენ არა გაქვს სახელმწიფოში უზრუნველყოფილი ეს უფლება, შენ ვერ გექნება პრეტენზია ვერც დემოკრატიულობაზე, ვერც კანონის უზენაესობაზე, ვერანაირ სწორ განვითარებაზე. ხო, ანუ ეს მიიჩნევა რელიგიის თავისუფლების დაცვის ხარისხი ინდიკატორად, როგორ ვითარდება სახელმწიფო. ამიტომ რეალურად ყველამ უნდა გაიაზროს ალბათ რამდენად რისკები, რა რისკები არსებობს უკვე, რა რისკები დაგროვდა და რა შეიძლება ამას მოყვეს და უნდა იყოს ალბათ უფრო მეტი ჩართულობა იგივე პოლიტიკოსების მხრიდან, სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, თავად რელიგიური გაერთიანებების მხრიდან, რომ სახელმწიფომ ვერ გაბედოს და უფრო მეტად რაღაცა რეპრესიული ზომები არ გაატაროს რელიგიის თავისუფლების და რელიგიური უმცირესობების მიმართ. კიდევ ერთი კითხვა ძალიან დიდი ბოდიში ხა ახსენეთ ჩართულობა თქვა რელიგიური უმცირესობების. რამდენად არიან ისინი ჩართულები? რამდენად აქტიურობენ? მესმის რომ როცა პრობლემა ექმნებათ, გამოდენა განცხადებებს აკეთებენ, თუმცა სხვა დროს რამდენად ერთვებიან რაღაც მსგავს გადაწყვეტილებებში? რამდენად აქვთ კომუნიკაცია თქვა მთავრობის წევრებთან? ეს მათი უმოქმედობის პრობლემა ხომ არ არის? ზოგადად რელიგიური გაერთიანებები საქართველოს ძალიან აქტიურები იყვნენ ყოველთვის და ამისი ყველაზე კარგი მაგალითი არის სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭო, რომელიც 32 რელიგიურ გაერთიანებას აერთიანებს და 2005 წლიდან არსებობს ეს საბჭო. და საბჭო ადამიანის უფლებებზე და რელიგიის თავისუფლებაზე ყოველთვის საუბრობდა და რაც კი რამე ცვლილება მომხდარა საქართველოში ამ კუთხით, ეს არის საბჭოს დამსახურება. იქნება ეს რეგისტრაციის კანონის ცვლილება, რეგისტრაციის ფორმის, იქნება ეს, როდესაც დისკრიმინაციული პრაქტიკა იყო სასულიერო პირების შესვლის სასჯელო ხსნების სისტემაში და სხვადასხვა. ეს ყველაფერი იყო სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა საბჭოს ძალიან პრინციპული პოზიციის დამსახურება. ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ საბჭო, ეს თვითონ რელიგიური გაერთიანებები არ არიან აქტიურები, ისინი ყოველთვის ძალიან აქტიურები იყვნენ, მაგრამ ეს არის უკვე იმდენად გაძლიერდა სახელმწიფოს მხრიდან წინააღმდეგობა, რომ ალბათ უკვე რაღაც ახალი გზები არის მოსაფიქრებელი, არ ვიცი, იმიტომ რომ თვითონ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო მაგალითად ძალიან საინტერესოა, რომ არ თანამშრომლობს სახალხო დამცველთან არსებულ რელიგიათა საბჭოსთან. და ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტმა, ევროპის საბჭოს რასიზმისა და შეუწყნარებლობის წინააღმდეგ კომიტეტმა ეკრიმ პირდაპირ მოუწოდა სახელმწიფოს და ორი რეკომენდაცია გამოყო სახელმწიფოს მიმართ, ბევრი რეკომენდაცია ინთან და ერთ-ერთი ეს იყო, რომ სახელმწიფომ ითანამშრომლოს სახალხო დამცველთან არსებულ რელიგიათა საბჭოსთან, რადგან ზუსტად ეს არის თანასწორობის გარანტი და რელიგიის თავისუფლების დაცვის გარანტი. მაგრამ სააგენტოს არ უნდა საბჭოსთან თანამშრომლობა და ესეც ეი კარგი მაგალითი არის ალბათ იმისა, რომ რეალურად ადამიანის უფლებების საკითხებზე და თანასწორუფლებიანობის საკითხებზე სახელმწიფოს არ სურს თანამშრომლობა.
რატომ არ უნდა არის ეს მიზეზი ოფიციალურად? Ალბათ იმიტომ რომ არ უნდა ის შედეგები იყოს მიღწეული, რაც რეალურად პრობლემური არის, ხო? ეს არის დისკრიმინაცია კანონმდებლობაში. Მაგალითად რომელიც აი მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლო ნაწილი უკვე დააკმაყოფილა, ხო, ეს საგადასახადო და ქონებრივი ქონების დაბრუნება, ახალი ნაგებობების მშენებლობა, რეალურად ეს საბჭო ამ პრობლემებზე საუბრობს და რო ითანამშრომლოს ამ ფორმატში, მაშინ უნდა მოისმინოს მაინც. აი ორი წლის წინ შარშან წინ იყო მგონი შექმნა სოფიო კილაძემ პარლამენტში ადამიანის უფლებების კომიტეტის თავმჯდომარემ რაღაცა რელიგიის საკითხებზე მომუშავე ფორმატი, რაც თავისთავად თავიდან კარგი იყო, იმიტომ რომ ყველა მხარე იყო აქ მიწვეული, იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, ნებისმიერი მსურველი რელიგიური ორგანიზაცია. Და ჩვენ გვეგონა, რომ აქ რაღაც შესაძლებლობა იქნებოდა ამ პრობლემებზე, აი წლების განმავლობაში დაგროვილ პრობლემებზე გვემსჯელა, ასეც გაცხადდა, რომ ვიმსჯელოთ რელიგიის საკითხებზე დაგროვილ რაღაც პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე. მაგრამ პირველივე შეხვედრაზე დადგა საკითხი ამ კილაძის და ზაზავაშაყმაძის ფორმატით დაორგანიზებულ შეხვედრაზე, როგორ მივიღოთ რელიგიის შესახებ სპეციალური კანონი. Და ხუთი შეხვედრა ჩატარდა და ხუთივე შეხვედრაზე იყო განხილვა, როგორ მივიღოთ რელიგიის შესახებ კანონი. Ну, რეალურად პრობლემებზე სასაუბროდ არ მიუყანიათ არც რელიგიური გარერთიანებები, არც ჩვენ არ მიუყანივართ იქ. არამედ იყო მცდელობა, როგორ შევზღუდოთ რელიგიის თავისუფლება და რელიგიური ჯგუფების საქმიანობა საქართველოში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, მოკო საინტერესო საუბრისთვის. თქვენ მადლობა. წარმატებებს გისურვებ და ამშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. გეტყვით, რომ ჩვენი სტუმარი იყო ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის გამგეობის წევრი მაკო ალთაძე. მე იანვრამდე გემშვიდობები და ბედნიერ დღესასწაულებს გისურვებ ნახვამდის.